მე მგონი თვითონ აქვს თანხები ეკლესიებს იმისა, რომ გადაიხადონ კომუნალური გადასახადები. ფიქრობ, რომ არა. რატო არ დავხტიდეთ, როგორ ფიქრობთ? ხო, აქვს ჩემსავალი მაგათ. გადაიხადონ იქიდან. მაგრამ ჩემი აზრით არა, იმიტომ რომ ანუ ეკლესია მონასტერს საკუთარი ბიუჯეტი აქვს, საკუთარი შემოსავალი და ანუ თვითმართველობის ბიუჯეტიდან რეალურად ის თანხარაც მოხმარდეს გზებს და ასე შემდეგ უნდა მოხმარდეს ხალხს. ბიუჯეტიდან უნდა ეხმარებოდნენ უფრო გაჭირებულ ხალხს, ვიდრე ეკლესიებს ხორდების და ნაინარი ფუფუნების ხელს. აი ეკლესია აქვს ხალხო ფინანსები რომ თავი სამი და არ ვიცი სხვას არაფერს. კი, ჩემი აზრით უნდა გადაიხადონ. ამდენა ფული რო სხვაგან იხდიან და სხვა იმებში გადაიხდიან და ეკლესია არის და უნდა გადაიხადონ. უნდა გადაიხადონ და ეხმარონ ეკლესიას. უნდა უხდიდეთ მართლმადებული ეკლესია, საქართველოს მართლმადებული სახელმწიფო და ჯერგარი და მერე სხვა ყველაფერი. ხოლო მართლმადებულს. ეკლესია ჩვენს სულზე ზრუნავს და ჩვენც ცოტა მატერიალურზე ვიზრუნოთ, მათთვის მეგონი ორიგო არ და. თუ ხალხ საშუალება აქვს, კი უნდა უხდიდეს. ეკლესიასა უნდა უხდიდეთ. ეკლესია, რატო? იმიტომ რომ ეკლესია და მღვდელი და ის არის ხალხისთვის. უნდა უხდიდეთ. რატომ უნდა უხდიდეთ? იმიტომ უნდა უხდიდეთ, რომ მაგლა იხედეთ და ისე ილაპარაკეთ, როცა ეკლესია სახსრებით. იმიტომ უნდა უხდიდეთ, რომ ისიც იმ თვითმართველობაში შედის, ის სადაც არის ეკლესია, მონასტერი და აუცილებელია, რომ იმათაც უხდიდეთ, იმიტომ რომ სულ ხო ისინი საქართველოსთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ლოცულობენ იქ ვინც არიან. მე ვთვლი, რომ ეკლესიას უნდა ყველა დაეხმაროს. აუცილებლად, იმიტომ რომ მას თავის თანხსრები არ აქვს და ჩვენი შემოწირულობებით ცხოვრობენ და არსებობენ და ამიტომ შეიძლება რაღაცა სხვა გადაუხადოთ კომუნალურებს არა. არა, არ უნდა უხდიდეს, იმიტომ რომ ისინი არიან დაფინანსებაზე და მე მგონია რომ არ უნდა უხდიდეს.